Ახალები სიმინდის ბოლო მოსავალს იღებენ. ლაგოდეხში წელს ამ კულტურის განსაკუთრებით დიდი ოდენობა მოვიდა. გლეხებს მოსავალი სპეციალურ საშრობებში გადააქვთ. იმის გამო რომ სახლის პირობებში გამშვალი ჰიბრიდული სიმინდი ხარისხს კარგავს. ამჯობინებენ რომ გაყიდვამდე მარცვლეული ქახნურ პირობებში შეინახონ. შემოდგომაზე სულ შემთხვევაში იყო მაღალ პროცენტიან ტენიანები. ვიცი რა მისი გაშრობა და ძალიან შრომატევა და ძუძაძის კარო ზეთაროც რა გაგეშრო და დაგვეყარა კონდიციონერი რომ კლიენტს აიღო და გაგვეყიდა. ეხლა იმდენი სამუშაო ჩამოსილდა ხალხს რომ ყაფოფილებია ყაფოფილი ვარ და სავალი მოვიდა რომ ყაფოფილი კარგი არის თანამედროვე ტექნიკით მოყალილია. ადრე იყო სულ ყალება მაღაზია რომ შესანახი ადგილები არ ქონდა ხა. წელსი პაკეტა საშრობი სიმინდის უხუ მოსავლის გამო ლაგოდეხში საშრობში დიდი რიგები დგას. გლეხების უმრავლესობას ატურთული მანქანებით ლოდინი ზოგ შემთხვევაში რამდენიმე საათის განმავლობაში უწევს, თუმცა ორ დღეში 100-ამდე ტონა სიმინდის დაბინავება უკვე მოახერხეს. აქამდე ვაწყდებოდი ძალიან დიდ წინააღმდეგობას შენახვა დაბინავების პროცესში, მაგრამ დღესდღეობით ეს პრობლემა მოგვეხსნა ცენტრის მომსახურებით. თანამედროვე სტანდარტების სიმინდის საშრობში ყოველდღიურად ტონობით სიმინდი მიაქვს. ყველა მათგანი ადგილზე მკაც ლაბორატორიულ შემოწმებას გადის. მოსავალი სპეციალურ შესანახში მოთავსებამდე შრობის პროცესსაც გადის. აქ დამუშავებული სიმინდი კი ხარისხს არ კარგავს. სულ მზადყოფნაში ვართ იმისთვის, რომ მივიღოთ სიმინდის მოსავალი როგორც მარცვლით, ასევე ტაროთი. ჩვენთან გაივლის სრულ ტექნოლოგიურ ციკლს იმისთვის, რომ მივიდეს საერთაშორისო სტანდარტებამდე. ახალი მხარეში ჯერჯერობით ერთი სიმინდის საშობია, სადაც ფერმერები მოსავლის შენახვა შეძლებენ. არგენტინელი სპეციალისტების დახმარებით საშობი თანამედროვე ტექნოლოგიით აღჭურვეს. Simen dice una cosa che devo dire in periodo di sgarmo lo bacio ci sta slebei. Questo progetto è un progetto che ha bisogno di un cambio di vita, bisogno che cartoni specialisti e scanno stile bagavosi era. Ti ამერიკულ სიმინდის უხმოსავლელობა დღეს თბილისში საპარლამენტო ბიუროს ხდომაზე ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო. ლაგოდეხში კი სიმინდის შაბარების პროცესს სოფლის მეურნეობის მინისტრი ადგილზე ეცნობოდა. ბაკურ კვეზერელი მარცვლეულის საშრობში ადგილობრივ გლეხებსაც შეხვდა. ეს არის ახალაშენებული ქარხნები, რომელთა წარმადობაც შეიძლება გაცნელი ჩვენ მოსავლობდნენ მოსავალზე, თუმცა მოსავალი არის ბევრად მეტი და შესაბამისად არის გარკვეული შეფერხებები, ისევ ჩვენ ბოდიში მოუხარეთ აგერ რიგში მდგომ ფერმერებს და ჩვენ აუცილებლად დავუხდით ამას მომავალისთვის, დავამატეთ ქარხნებს საქართველოს სხვა რეგიონებში. 100,000 ტონაზე მეტი სიმინდი გავა ექსპორტზე ჩვენი ქვეყნიდან, რომელიც მოუტანს მილიონობით ლარშემოსავალს იმ ადამიანებს, ვინც ამ სფეროში არიან დასაქმებული, შეიქმნა 10,000-ზე მეტი ახალი ახალსაწყობში 1000-ობით ტონა მარცვლეულის შენახვაა შესაძლებელი. მომავალ წელს სიმინდის უფრო დიდ მოსავალს ელოდებიან, ამიტომაც საწყობს კიდევ უფრო გააფართოვებენ.